ქალაქ მარნეულში თბილისისა და ლერმონტოვის ქუჩების მაცხოვრებლები გზისა და სასმელი წყლის პრობლემასთან დაკავშირებით პროტესტს გამოთქვამენ. მათივე თქმით, ეს პრობლემები რამდენიმე წელია არსებობს და დაპირებების მიუხედავად ჯერჯერობით არ მოგვარებულა. ადგილობრივები შესაბამისი უწყებებისგან ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ითხოვენ. ძალიან წვალობთ. ბავშვი ყოველდღე რამდენიმე ტანსაცმელს იცვლის, იმის გამო რომ ამ გზის გავლის შემდეგ ისვრება. შემდეგ ამ ტანსაცმელს ვრეცხავთ ხელით და გვიწევს უამრავი ქიმიური საშუალებების გამოყენება. შეიძლება ითქვას, რომ ყველანაირად გვირთულდება ვითარება. ყველაფერს დაგვკვირდნენ, იმედი მოგვცეს, რომ ყველაფერი მოგვარდებოდა, თუმცა უშედეგოდ. ბევრს არაფერს ვითხოვთ. ჩვენ ხომ არ ვამბობთ, რომ სახლები აგვიშენონ ან სხვა. მხოლოდ გვინდა, რომ გზები მოწესრიგდეს. მარნეულში ვცხოვრობთ და ამ დღეში არის ჩვენი გზები. როგორც საჭიროა, ისე არ აგებენ გზის საფარს. აგებენ და ორ-სამ კვირაში ისევ ზიანდება. ბავშვი ყოველდღე იფლობა ტალახში. დღეს ქალს საკუთარი შვილი გადაჰყავდა და წაიქცა. ზოგჯერ მეზობელი გვეხმარება ბავშვის გადაყვანა-გადმოყვანაში. ნახევარი თვეა ასეთ მდგომარეობაში ვართ. წყალზეც პრობლემა გვაქვს. ზაფხულში საერთოდ ვერ ვსარგებლობთ წყლით. გზები 7 წელია ამ მდგომარეობაშია. დედა 75 წლისაა და გარეთ ვერ გადის, იმიტომ რომ ტალახში იფლობა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მარნეულის სერვის ცენტრს დავუკავშირდით. ორგანიზაციის ცნობით, თბილისისა და ლერმონტოვის ქუჩების წყლის პრობლემასთან დაკავშირებით ოფიციალური მომართვა არ მიუღიათ. მათი თქმით, ლერმონტოვის ქუჩაზე მხოლოდ ტექნიკური შეფერხება მოხდა და აღნიშნულ ტერიტორიაზე უკვე მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები. არსებული ცნობით, სამუშაოები დღეს 19 საათამდე დასრულდება, რის შემდეგაც წყალმომარაგება ჩვეულ რეჟიმში ჩადგება. სოციალური დახმარებით ვსარგებლობ და მხოლოდ ეს მაქვს შემოსავალი, მაგრამ მაინც ძალიან წვალობ. წყალი ზაფხულში არ გვაქვს და ვერც ვერაფერს ვრეცხავ. აქედან იქიდან მოგვაქვს წყალი და არ ყოფნის ცხადია. ადგილობრივები ამბობენ, რომ გზის მდგომარეობა განსაკუთრებით წვიმიან ამინდში უარესდება. მათივე თქმით, გზა გაუვალი ხდება როგორც ფეხით მოსიარულეებისთვის, ისე მძღოლებისთვისაც. მშობლები კი აცხადებენ, რომ დაზიანებული გზის გამო შვილების სკოლაში მიყვანა უჭირთ. მე მძღოლი ვარ, ვერ გადავდივარ ხოლმე გზას, ხან მანქანა მიზიანდება, ხან რა. ქალებიც ვერ გადადიან, ასე ვწვალობთ ამ გზის პრობლემის გამო. გზა არის სასწრაფოდ მოსაწესრიგებელი, ბავშვები ვერ გადადიან, სკოლაში ვერ მიდიან, წყალი და ტალახი სახლში შემოდის დაზიანებული გზის გამო. სახლის უკანა ნაწილი დაზიანებული გზის გამო დატბორილია. სახლი წყლით ივსება თითქმის. ზაფხულში საერთოდ ვერ ვსარგებლობთ წყლით. ჩვენი პრობლემა ისაა, რომ გზები რამდენიმე წელია გადათხრილია. 2020 წელს წყლის გაყვანის მიზნით გზები ამოთხარეს. შემდეგ თავი დაანებეს და სამუშაოები ასევე დარჩა. მაგ დროიდან ასეა. ახლა კი ისევ დაიწყეს წყლის პროექტის განხორციელება და უარეს ვითარებაში ჩააგდეს გზები. მარნეულის მერის მოადგილე როინ დეკანოიძე გზის პრობლემასთან დაკავშირებით საინფორმაციო პორტალ აქტუალჯისთან საუბრისას ამბობს, რომ ამ ეტაპზე ქალაქში წყალმომარაგებისა და კანალიზაციის სისტემის განახლების პროექტი მიმდინარეობს. პროექტის დასრულების შემდეგ კი იგეგმება დაზიანებული გზების აღდგენა და მოწესრიგება. პროექტი სასმელი წყლის და წყალარიმების სისტემის მოწესრიგება და არის ქუჩები დაზიანებული. მშენებელ კომპანიასთან შევთანხმდით, ვაკეთებთ თვითონ მშენებელი კომპანია დააგებს იმდენ გზას, რამდენი კვადრატით უნდა დააგოს, ნაწილი დავაგებთ ჩვენ. როგორც კი დასრულდება პროექტი, მყისიერად დავიწყებთ ქუჩების მოწესრიგებას. პროექტები გვაქვს, თანხაც გვაქვს და მოწესრიგება რა ვქნათ ახლა, როცა ხდება სამშენებლო სამუშაო და ეს სამუშაო არის გზაზე, უკავშირდება გზის გადათხრას და შემდეგ ისევ იმის მოწესრიგებას, არის გარკვეული დისკომფორტი და ყველა წვიმიანი ამინდია თუ ლოკაციები, სადაც ზიანდება ქუჩები, შეგვაქვს ქვიშა ორგი და ვაწესრიგებთ და რა ვიცი, ახლა არის გარკვეულწილად გეთანხმებით დისკომფორტი. დასრულების პროცესშია უკვე ეს პროექტი და დასრულდება და ამ დღეებსაც დავასრულებთ.